რაღომში დუბისათინა მალობა მოსმოსთვის ჩარი მე დავიწყოთ ალბათ ძალიან არ გაკვირვებიათ როდესაც სასამართლომ ესეთი განაჩენი გამოიდა საღამოში დუბისა მივესალმებით თქვენს მოყოლებას პირველად ვარ ამ ეთერში და წარმატებებს გისურვებ მადლობა ხო არა არ ნამდვილად არ გაკვირვებია არაფერი ამაში პოლონელი და სიახლე არ იყო რა თქმა უნდა ეს იყო ლოგიკური გაგრძელება იმ ჯაჭვის რომელიც დაიწყო 7 ოქტომბრიდან ხელისუფლება შორიდან გვივლიდა პოლიტიკურ პარტიებს და მთელი ამ ხნის განმავლობაში ცდილობდა რომ ჩვენთვის პოლიტიკური საქმიანობა შეუძლებელი გაეხადა თუმცა პირდაპირ ჩვენ არ გვიტევდა. Ну გამოცხადდა ნულოვანი ტოლერანტობა სულ ორიოდე დღის წინ და თქვათ მოვლენები უფრო სწრაფად ვითარდება. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. როდესაც მენეჯმენტ სერვისის წინააღმდეგ დაიწყეს მათ პროცედურები, იქ უკვე ნათელი გახდა რომ რაღაც მომენტში პოლიტიკურ პარტიებსაც მოადგებოდნენ. ოღონდ მთელი აბსურდულობა ამ სცენის ამ ამბის რომელიც განვითარდა ამ დღეების განმავლობაში რამოდენიმე ნაირია პირველი ის რომ აბსოლუტურად გაუგებარია რატომ დაჯარიმდა საერთოდ ყველაფერი გაუგებარია მაგრამ ხელისუფლების ლოგიკას თუ გაუყვებით და იმ ლოგიკით თუ ვილაპარაკებთ აი იმ ლოგიკაშიც კი გაუგებარია რა შუაშია და რატომ ჯარიმდება საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცი მე მინდა სრული პასუხისგებლობით თქვა და ჩემი ყველა სიტყვა გარანტირებულია დოკუმენტალური მტკიცებულებები და არა პრესრელიზებით რომელთაც კონტროლის პალატა და სასამართლო გველაპარაკება დოკუმენტებით, ქაღალდებით, უამრავი მასალით, რომელიც ჩვენ გავგზავნოთ ყველა სახელმწიფო უწყებას, ვინც ამ საქმით არის დაინტერესებული და ბუნებრივია წარდგენილი ქონდა სასამართლოში. საზოგადოებრივი მოძრაობა ქართულ ოცნებას საერთოდ არანაირი ურთიერთობები მენეჯმენტ სერვისთან არ ჰქონია. Art remonti kauketebia sazgadobri mozdraobitsis management service art mistvis ofisi ukiravebia da araperi mzgavsi. Sazgadobri mozdraoba kartuli otsneba kholot tbilishia da aris im shenobashi romelis qolam kargad itsis jurnalista sakhshi da aravitari kavshiri kidev ertkhol meoreba art samartlebri. Kho art sakhelshekuloba da sert aravitari kavshiri mas ara aks. A management service tan. Amiton აბსოლუტური აბსურდი არის რაიმე ფორმით მისი დაკავშირება აი ამ კონკრეტულ ამბავში. ძალიან ნიშანდობლივი იყო ზურაბ ყემალაძის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ჯერ აქტიურად არის. აი ეს არის მეორე ამბავი კი. და მაინც დაჯარიმდნენ. პერიოდი, რომელზეც გვედავება ჩვენ კონტროლის პალატა, არის პერიოდი, როდესაც მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს, არ არის კოალიცია ქართული ოცნების წევრი. და შესაბამისად, აქაც სერიოზული აბსურდია ამ გადაწყვეტილებაში. ეხა თავად დანარჩენ ძირითად საკითხს რომ მიუბრუნდეთ, ხო იგივეა შეხოთეშორის მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს ჯერ არ იყო კოალიციის წევრი და დააჯარიმეს. და პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ანუ ვიზნე ივანიშვილის პარტია, საერთოდ არ არსებობდა და ისიც დააჯარიმეს. საერთოდ ამ საქმის წარმოება მათ წინააღმდეგ დაიწყეს. მერე ვიღაცა მიხვდა როგორც ჩანს, რომ აგარ აბსურდში იყვნენ, მხოლოდ პოლიტიკური პარტია ქართული ოცნებას თუ დააჯარიმებდნენ და უკვე ჩართეს საქმეში სამი პოლიტიკური პარტიაც, რომლებიც იყო კოალიციის დამფუძნებლები დამფუძნებლები. მერე მიხვდნენ, რომ ნუ რატომ მხოლოდ ეს სამი და უკვე ყველა ერთიანობაში მოახვედრეს. თინა, ჯარიმას არ გადაიხდით, ვერც გადაიხდით, როგორც მე გავიგე განცხადებით. ხო, აი ხა ჯარიმის გადახდას რაც ეხება, ან თვითონ საერთოდ თელამონბოს. ეხა მეორე სცენა ამ საოცარ სპექტაკლში, რომელსაც გავს ხელისუფლება ყოველდღიურად ამ კონკრეტულ ნაწილში. არის ის, რომ გუშინ შედგა სასამართლო პროცესი, იცით ყველა. ეს სამართლო პროცესი სრულიად გაუგებარი მიზეზის გამო გადაიდო. როგორც ჩანს, ვიღაცა სერიოზული კითხვები დაუსვეს და სერიოზული პრობლემა შეექმნა და გადაწყვეტეს, რომ პაუზა აეღოთ და კიდევ ერთხელ მოეფიქრებინათ, როგორ ექცეოდნენ. დღეს დილით 11-ის ნახევარზე მოსამართლე გამოვიდა, გამოაცხადა გადაწყვეტილება და წავიდა. ნებისმიერად წავიდა და დაიკარგა, რაც სამართლებრივ ენაზე იმას ნიშნავს, რომ გადაწყვეტილება არ ჩაგუბარებია. აი ხა ჩვენ ვიდივართ სტუდიაში, პროცესუალურად რა. გადაწყვეტილება უნდა ჩაებარებინა მხარეებს. მოგეხსენებათ, რომ ეს ისეთი სასამართლო წარმოება, რომელსაც ძალიან შეზღუდული ვადები აქვს, 48 საათიანი ვადა აქვს. აღსრულება იწყება იმ მომენტიდან, როდესაც უფრო სწორედ საათი ჩაირთო იმ მომენტიდან, როდესაც გადაწყვეტილება გამოდის, მაგრამ აი ამ წუთამდე ჩვენ გადაწყვეტილება არ მიგვიღია. გასაგებია რატოც არ მიგვიღია ერთის მხრივ გადაწყვეტილება, თუ ვიფიქრებთ, რომ ვიღაცა სერიოზული ადამიანი დაждდა დაფიქრდა და მიხვდა რა შარში არიან და როგორი სერიოზული პრობლემა აქვს, როგორი სერიოზული ადამიანი. არ ვიცი, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი ვინმე, შეიძლება იყოს ბატონი ადეიშვილი, რომელიც სასამართლოებს აკონტროლებს და მოსამართლეების ზედამხედველია, შეიძლება იყოს კიდევ უფრო დიდი ზედამხედველი, როყავთ კი გამოკერია სახით ის და ვინც გნებავთ, ვინც შესაძლოა დეტალები ამ საქმის მანამდე არ იცოდა და შემდეგ უკვე ჩვენი განცხადებების შესაბამისად დაინტერესდა, რომ მართლა ხო იყო ის ამბავი, რაზეც ჩვენ ლაპარაკობდით და
არ ვიცი. ამას გარდა შეიძლება კიდევ უფრო სხვა რამეზები ფიქროთ, რომ არა საქართველოს ოკეანის გაღმიდან მიიღეს სერიოზული სიგნალები და შეექმნას პრობლემა და ეხლა ფიქრობენ რა ქნა. შეიძლება არც არაფერი არ მოხდეს და ხვალდინით ზუსტად ის დაწერონ გადაწყვეტილებაში, რაც დღეს თქვეს. ოღონდ იქ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დეტალია, მოგეხსენებათ ეხლა სამართალი სახელმწიფო გადაწყვეტილება. გადაწყვეტილებას ვერ შეცვლიან, თუმცა არსებობს სასამართლოს გადაწყვეტილება, ეს არ არის ბელეტრისტიკა, ხო, იქ ყველა სიტყვას აქვს მნიშვნელობა და ყველა სიტყვა სამართლებრივი ფუნქციის მატარებელია. მე ხა ეთერში არ ვაპირებ მოუყვე რა არის ის სიტყვები, რომელიც შეიძლება შეიცვალოს. არის ორი ვარიანტი ამ გადაწყვეტილების და ჩემის აზრით ამაზე ფიქრობენ. ამ ორი ვარიანტიდან რომელი დაწეროთ? იმიტომ რომ შედეგი ერთია, ანუ ეს შვიდი ძალა, ექვს პოლიტიკური ძალა და ერთ საზოგადოებრივი მოძრაობა ჯარიმდება, ეს გასაგებია, ეს აღარ შეიცვლება, მაგრამ იქ არის სხვადასხვა ვარიანტები, ორი სხვადასხვა ვარიანტი, რას ჩაწერეთ. სამართლებრივი მიუხვდებით ჩვენ, როგორც კი ხვალ თუ ოდესმე ჩაგვარდა ეს გადაწყვეტილება ბუნებრივია, აი ზუსტად შემიძლია მე გითხრათ, რამ გამოიწვია, რა მოხდა სინამდვილეში ამ დღენახევრის განმავლობაში, რაც სერიოზულად გაიჭედნენ და გამოვა მდგომარეობაში ჩაიყენეს საკუთარ თავი. მაგრამ მინდა რომ მოსახლეობა მიცოდა ძალიან კარგად, აი უკვე იმის ფონზეც კი რაც ხდება, ხო, ჩვენი ამოცანა რა არის? ჩვენ ფაქტობრივად ვიღაცა თქვა ამას წინებზე, რომ რაღაც ეთერში ახლა აღარ მახსოვს, რომ საქართველოს თვითვარება შეიქმნა, რომ ხელისუფლებაში საქართველოს ოცნებაა და არა ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ პროცესებს საქართველოს ოცნება წარმართავს და ეს სწორია, ყოველდღიურად დასტურდება ეს. ხელისუფლება მთლიანად ჩვენზეა აწყობილი, ნაციონალური მოძრაობა ყოველდღე მუშაობს ჩვენზე და არა როგორც ხელისუფლება, რომელიც ქვეყანაზე უნდა ფიქრობდეს. მაგრამ გადაწყვეტილებებს ბუნებრივია ისინი იღებენ სასამართლოს, ისინი აკონტროლებენ, როგორც რასაც უნდა იმას აკეთებენ. ოღონდ სერიოზულ აბსურდში გაიხლართნენ, გასაგებია, მაგრამ ეს კონკრეტული თემა რო გაიგოს მოსახლეობამ კარგად, აი მარტივი ამბებია. თანადუოდ გლეხურ ენაზე რო ვთქვათ, ხომ, რა მოხდა? რაზე გვედავებიან? ერთი, როგორც უკვე გითხარით, გადაწყვეტილება გამოიტანეს დაჯერიმებაზე პარტიის წინააღმდეგ, რომელიც არ არსებობდა ამ პრობლემების, ისეგენი როგორც ამბობენ ბრჭყალებში, რომ ვთქვათ, შექმნის მომენტისთვის. მეორე, გადაწყვეტილება მიიღეს დაჯერიმებაზე პარტიის წინააღმდეგ, რომელიც კოალიციის წევრი არ იყო და თვეების შემდეგ შემოუერთა კოალიციას. მესამე, გადაწყვეტილება მიიღეს საზოგადოებრივი მოძრაობის წინააღმდეგ, რომელსაც საერთოდ არანაირი სამართლებრივი ურთიერთობები არ აქვს მენეჯერთან საერთოდ, და ეხა დანარჩენი მთავარი ნაწილი იმ ნაწილში, რომელსაც არის კონტრაქტი. კონტრაქტი 22 კონტრაქტია დადებული მენეჯმენტ სერვისთან, კოალიციაში შემავალი სამი სუბიექტის მიერ. ეს არის რესპუბლიკური პარტია, თავისუფალი დემოკრატები, ეროვნული ფორუმი და მორჩა, მხოლოდ ამ სამი სუბიექტის მიერ. ხელშეკრულებები არის სამ ნაწილიანი პირობითად. პირველი, ეს არის ქირის გადახდა იმ ოფისებისთვის, რომელიც მენეჯმენტ სერვისმა ჩვენთვის იქირავა. მეორე, ეს არის სარემონტო ან ოფისების კეთილმოწყობისთვის გადაწეული ხარჯების ანაზღაურება და მესამე არის 10%-იანი მოგება, რომელიც როგორც წესი კომპანიას უნდა გადაუხადო, როდესაც ის შესასარგებლო საქმიანობას ეწევა. აი ამ სამი ნაწილისგან შედგება კონტრაქტები. ერთი არის კონტრაქტები, მეორე ნაწილი დოკუმენტები, ეს არის გადარიცხვები. როდესაც ჩვენ ქაღალდზე კი არ დავდოთ უბრალოდ კონტრაქტი და მე გავიარეთ, ასე ვთქვათ, არამედ რეალურად ჩვენ განმახორციელეთ ყველა ის ფინანსური ვალდებულება შესრულებულია, რომელიც ამ კომპანიის მიმართ არსებობდა. და ჩვენ ამ ვალდებულებას ვისტუმრებდით ადეკვატურად ისე, როგორც ხელშეკრულებებში იყო გაწერილი. აი ამ ყველაფრის, ეს ყველაფერი გადაიდო გვერდზე და კონტროლის პალატამ თქვა, რომ იმის გამო, რომ ამ კოალიცია ქართულმა ოცნებამ იქირავა კომპანია მენეჯმენტ სერვისი და მენეჯმენტ სერვისმა განახორციელა მათ მიერ ნაქირავე ბინებში, უფრო სწორედ საოფისე პარტებში რემონტი და მისი კეთილმოწყობა, ეს იყო უკანონო შემოწირულობა ქართული ოცნებისთვის. გაგიგიათ შემოწირულობა, რომელსაც ფულს იხდით? შემოწირულობა მესმის, რომ გაჩუქებენ რაღაცას და გეტყვიან, რომ გამოიყენე შენი პოლიტიკური მიზნებისთვის. მაგრამ როდესაც ყველა ხარჯი დაფარულია და პლუს კიდევ 10% ზერმეტია გადახდილი, იმიტომ რომ გასაგებია კომპანიას უნდა ქონდეს თავისი მოგება, რომელ უკანონო შემოწირულობაზე ვლაპარაკობთ? ეს საქმე, ეს არ გააჩერებს ამ პროცესს. ეს არ გააჩერებს, მაგრამ ეს საქმე იმდენად სამართლებრივი თეთრზეა. ხადე, მაგრამ სამართლებრივის გარდა ამ საქმეს აქვს პოლიტიკური მდგენელი. მოდი გადავიდეთ პოლიტიკურ მდგენელზე. თქვენ დაგაყაძაგებენ თქვენს ანგარიშებს, თქვენს ქონებას, მოდი თქვათ, რომ ეს ესე მოხდება. პირდაპირ შეიძლება იყოს, თქვენ გაასაჩივრეთ ამას 48 საათში. ეხლა თქვა, რომ იურისტი აღარა ვარ, ხო და? Ну, არა, გაასაჩივრეთ, მაგრამ თქვენ ნახეთ, რომ ეს გასაჩივრებები რაღაც კონკრეტულ იმ შედეგებამდე რაც. არანაირ შედეგებამდე არ არის. არ არის, დაგაყაძაგებენ და ფაქტურად აღმოჩნდება, რომ ექვსივე პარტია, რომელიც შედის კოალიციაში და თვითონ საზოგადოებრივი მოძრაობაც, უცებ აღმოჩნდება სახსრების გარეშე. პრაქტიკულად თქვენ გაქთიშავენ საარჩევნო პროცესიდან, შეიძლება ესე იყოს. ხო, დღეს მოვისმინე, მე კომენტარებს აკეთებ და ჩემს განცხადებებზე მეორე დღე ამაზე ვლაპარაკობ, რომ ეს გადაწყვეტილება არის პირდაპირ ნათქვამი სასამართლოს მიერ და ხელისუფლების დავალებით, რა თქმა უნდა, რომ
ვერ იფუნქციონირონ პოლიტიკურმა ძალებმა და შესაბამისად ვერ იფუნქციონირონ ქვეყანაში მთავარმა პოლიტიკურმა სუბიექტმა კოალიციამ ხალხური ოცნება. Hatta bu zaten Kublaşvili gazetede bir darom ile gazeteler şirom, nefes tomaşı yapıp da sazı gadoğe, bada harabitari saptı kartul otsunu biz, registrasiya şi argatare biz an. Registrasiya talpı sakit şey anlaşım kubaşı. Ha şu aşı registrasiya. Registrasiya isparat ina kağaldi, mem cera misir asat batoni Kublaşvili ambosru, çoğun registrasiya problemi sarşı gükünün. Ratkıma onda, ama işte artık onu biliyor, hiç öyle bir parma. Esro gağak eton, çatol etro, onu gamu atxatın maşir, o diktatura vartı da kuyakana onu da kuru. Magram. Ertiya registrasiya şi kagata non sarçevno da meoria rom sarçevno kampaniis tsarmebis shesazlebloba kts. Amaze saubro, anu tu ara gak puli, tu ara gak khoneba, ara gak. Marti venaze izratsdeba, tuki es protsesi damtavda imit rom partiebis angarishebi da qadagebulia, tu bolu am protsesis es aris, shesabamisi vadebis gasulis shemde. Es ratkonda imas nishnaus, rom პირველი მისამდე ეს არ მოესწრება და ვთქვათ მცხეთაში აქციას ჩვენ ჩავატარებთ და დარწმუნებული ვარ, რომ ისეთივე წარმატებული და ხალხურავალი იქნება, როგორიც იყო აქამდე ჩატარებული აქციები, მაგრამ აი შემდეგი აქცია უკვე როგორც რომელიც ჩვენი კალენდრის მიხედვით ორი კვირის თავზე კვირაღდეს უნდა ჩატარდეს. ეს გადაწყვეტილება თუ ის ყადაღი დამთავრდა, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ფიზიკურად მანქანაში ბენზინიც კი ვერ უნდა ჩავასხათ, აღარაფერს ვამბობ სცენის ქირავნობაზე და გახმოვანების აპარატურაზე და ასე შემდეგ, ხო? ეს არის მათი ამოცანა, რა თქმა უნდა, და ამისკენ მიდიან. Da ეს არის მოტივაცია მთელი ამ ამბიბის, რომ ისე ფორმალურად კი არ მოხსნით საარჩევნო პროცესიდან, კი ბატონო, აწარმოეთ კამპანია, რა პრობლემა? ოღონ სინამდვილეში ისეთ პირობებს შეგიქმნით. მე ვერაფერს ვერ გაკეთებ. ოღონ მე მინდა სრულ პასუხისმგებლობით უთხრა ხელისუფლებას პირველ რიგში და ყველას კიდევ ვისაც ამისი იმედი აქვს, რომ ასეთი გადაწყვეტილებებით ყადაღით, ჯარიმით, სასამართლოთი ჩვენ ვერ გაგვეჩერებთ. ეს კოალიცია, რომელიც შეიქმნა, პროცესი რომელიც დაიწყო და პოლიტიკური კამპანია რომელშიც ჩვენ ვართ, აღარ გაჩერდება. ეს არის ზვავი, რომელიც აზვირთებულია და ვეღარ ჩერდება. მასშტაბებით მოაკლდება. მასშტაბებით ისეთივე იქნება, სრული პასუხისმგებლობით ვამბობ. ზუსტად ისეთივე იქნება, როგორიც აქამდე იყო, მისი მასშტაბებით ეს ზვირთი ზუსტად ისევე გაიზრდება, როგორც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ეს და ძალიან არ გექნებათ მობილურზე გადასახადები. საქართველოში არის უამრავი ადამიანი, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამაში და ეს ჩემი რწმენა რამე ჩვენ ვარაუდობთ კი არემყარება, არამედ იმ სოლიდარობას, რომელიც ჩვენ ნახეთ მთელი ამ ხნის განმავლობაში მოსახლეობისგან, რომელიც ზად არის, რომ ეს ყველაფერი ისე აკეთოს, რომელიც ზად არის, რომ ყველაფრის თანამონაწილე იყოს ამ პროცესში. ეს ადამიანები უბრალოდ მხარდამჭერები კი არ არიან კოალიცია ქართული ოცნების, ან რომელიმე პოლიტიკური პარტიის, ან იმიტომ კი არ დგანან ამ მოძრაობაში, რომ უნდათ არჩევნებზე მივიდნენ, ხმა მისცემ და მორჩა. არა, მოგებსახურებიან, დაგეხმარებიან და ჩაერთვებოდ უკანონო შემოწირულობაში იმათაც. ხო, აი მაგას მე ვნახავთ. ეს ადამიანები იბრძვიან საკუთარი ქვეყნის მომავლისთვის, საკუთარი შვილების მომავლის გადასარჩენად, ამიტომ მათ ვერაფერი ვერ გააჩერებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ზუსტად ისე გავაგრძელებთ ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებას, როგორც ეს იყო აქამდე და მე მინდა რომ ეხა ვიცი თბილისის გარდა ვერა ვიგუყურებ ჩვენ და თბილისელებს მიუმართო. კი ბატონო, კი ბატონო, ანუ ყველას მიუმართო მთელ საქართველოში, ვინ შეიძლება შეშფოთებულია და შეწუხებულია იმით რაც ხდება და გაურკვევლობაშია, რომ თუ გეშინიათ არაფერი არ ხდება. Arapeli tragikuli არ ხდება, ყველაფერი ზუსტად ისე გაგრძელდება, როგორც ეს დაგეგმილი ქონდა კოალიციას. ამოცანა ხელისუფლების არის, ზოგადად პოლიტიკურ პროცესზე მკითხეთ და ძალიან ნათლად ჩანს, მათ უნდათ რომ ჩვენ გაგვიყვანონ ქუჩაში. ეს არის მათი ამოცანა. მათ უნდათ რომ აგვაცდინონ იმ გზას, რომელიც აერჩია კოალიციამ და გადაგვახოვინონ ამ გზიდან. ოღონდ ეს არ მოხდება. გუში, როდესაც იყო ერთ-ერთი ამოთ ყველაზე უფრო მძიმე დღე ამ ჩვენს პოლიტიკურ პროცესში. Am dimetris bolos vidzne Ivanishvili gamoveda da qualgori aghelobis ragatsa panikashi chavardnis emotsiebis gareshe igive gaimo ro man tkoro chven kuchashi ar gavdivert chven kuchashi gavalt ertkhel არჩევნების დღეს იმისთვის რომ მივიდეთ და არჩევანი გავაკეთოთ. თინა გაზრდება თორე აი ფიზიკური დაპირისპირება როგორია თქვენი პროგნოზი? ეს ერთი შეხედვით შეიძლება მართლაც მოდი ჩავთვალოთ რომ ისე ხდება როგორც ხელისუფლება ამბობს რომ მართლაც სპონტანურად ვიღაც ადამიანები რომლებიც არიან წინა. ოღონდ ამისი არავის არ ჯერა, იმიტომ რომ ჩავთვალოთ ერთი წამით რომ თქვა ესეა, ხო? და ცხადი არავის არ ჯერა, მით უმეტეს ოდესაც გამგებელი მომწონს. ხო, ამას ვამბობ, ეს მასის კი არა, რომ მე და თქვენ ახლა გვარაუდებს გამოვთქოთ. ეს ადამიანები ამოცნობილნი არიან გვარებიდან სახელებით და აი ბატონი ვიძინაშვილი. Და მე გადავწყვიტე, რომ ყველა ეთერში ამ კაცის გვარდასახელმა გავიმეორო, სანამ საქართველოს ხელისუფლება არ დაიწყებს სამართალ წარმოებას მის წინააღმდეგ. ადამიანი იყო დეპუტატი, დღეს არის მანდატურების უფროსი, როგორც მეუბნები. რა მნიშვნელობა აქვს რა თანამდებობა, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ საჯარო მოხელე. ის მონაწილეობდა დარბევაში ერთი და მეორე, ის მან პირადად მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა ასაკოვან მამაკაც, რომელიც ყველა უნდა ხეთ ეთერში დასისხლიანებული.
ვითომ არაფერი. აი ამაზეა საუბარი. ვითომ არაფერი. ანუ ისე გრძელდება ის პოლიტიკა, რასაც ხელისუფლება აწარმოებს, რომ ჩვენიანები არიჯებიან და ისევ მათ, მოდი ესე ვთქვათ, დიდ გულზე ყავთ თავიანთი მხარდამჭერები. შენ შეგიძლია გააკეთო ყველაფერი რაც გინდა, ნუ გეშინია არ დაგჭირდ. საბოლოო ჯამში გუშინ დააკავეს 4 ადამიანი, აქედან 2 არის ქართული ფინანსები, 10 დღე მიუსაჯეს. ეს ადამიანები, როგორც ვიდეო ფირი ადასტურებს, უფრო დაზარალებულები არიან, ვიდრე ვთქვათ ამ ჩხუბის მონაწილეები და ის 2 ადამიანი, რომელიც პირობითად მეორე მხარეს მიეკუთვნება ამ შემთხვევაში, ისინი აცხადებენ, რომ საერთოდ არაფერს შუაში არ არის. კი, შემთხვევით იყვნენ იმ სოფლებში. ისე რაღაცა აჭრილია სიტუაცია. კი, არა, ისეთ რა არის, ეს ყველაფერი, ბუნებაში ყველაფერი არ იკარგება. გასაგებია, რომ დღეს გუშინ შეიძლება ესე ყისიერად არაფერი არ მოხდეს, მაგრამ ეს ყველაფერი გროვდება. მე უბრალოდ ძალიან დიდი იმედი მაქვს, დღეს თელ დღე დავდივარ ეთერში და ერთ ეგივეს ვიმეორებ, რომ აი ფიოლა რომელსაც ეს წოთები ავსებს, იმედი მაქვს, რომ არჩევნების დღემდე არ აევსება მოსახლეობას და შესაბამისად ყველაფერი მშვიდობიანად გადაივლის. გუშინ უკვე იყო მცდელობა, კასპში გამოვიდა ხალხი, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ ახლა პირადად გავუსტორდებით იმ ადამიანს. კი, სწორედ მადმივდიოდი. ის გამოს მამაშვილის ზის. თელი ღამე ჩვენ ვიმდოდით. ხალხის კონტროლი ამ შემთხვევაში ძალიან რთულია, მაგრამ თავიანთი საკუთარი მოსაზრებებია. ძალიან მწუხარ ამის გამო, იმიტომ რომ ადამიანები სრულიად ბუნებრივ გულწრფელ აღშფოთებას გამოხატავენ იმ უსამართლობის ყურებით, რასაც თავად ესწრებიან და კი, თელი ღამე ვიბრძოდით გუშინ. ეხლა საკმარისი ერთი პატარა პროვოკაცია, რაც ხელისუფლება ამაზე უკან არასოდეს არიხებდა და არიხებს, ხო? არ ვიცი როგორ ვთქვა. თავისიანი რომ გაალახიოს ვიღაცას, მაგალითად, შეიძლება აქ მოხდეს აფეთქება. კი, ახლა ვამბობ სწორედ, რომ მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არ მოხდება და ჩვენ არჩევნებამდე ისე მივალთ, რომ არჩევნებამდე მივალთ, არჩევნები იქნება და აღარ იქნება საჭირო ეს ზედმეტი ემოციები. ყველაზე აღმაშფოთებელი ამ ყველაფერში ის არის, რაც გააკეთა დავით ბაქრაძე. მერეთის ინციდენტზე პასუხად. ამ ადამიანმა პირდაპირ სრულიად ღიად გახსნილად ყველა ეთერი საქართველოში მოუწოდა ძალადობისკენ თავის ხარდამჭერებს. როდესაც მან თქვა, რომ მას ისმის ძალიან კარგად მოსახლეობის აღშფოთების. გასაგებია, რომ მოსახლეობა ესე იქცევა. ეს ის კაცი არ დაგავწყოთ, რომელიც აი ამბის დროს, რაზეც ის ლაპარაკობდა თურმე რატომაც არის მოსახლეობა აღშფოთებული, დანები და ჩანგლებით გამოდითო, ხალხს ეუბნებოდა და ცხვინმეზე სხვაზია მოსახლეობაში აღშფოთებული და არა მასზე და მის თავარ სარდალზე, რომელიც თელმა გორმა და თელმა შიდა ქართმა ნახა, როგორ მოიქცა კონფლიქტის დროს. ეს არის რაც იწვევს ამ ადამიანების ამომრჩევლის განსაკუთრებულ გაღიზიანებას, რატოც იყო გუშინ კასპის სოფელ დოიში მოსახლეობა გამოსული და თელი ღამე ამბობდნენ, რომ არავითარ შემთხვევაში არ დავთვლოთო. საბედნიეროდ მოახერხეთ, ვიპოვეთ ის ბავშვები, დაკავებული ბიჭები, უფრო სწორედ, ბავშვები არ არიან ნამდვილად. მამაშვილი არ არიან, ბიძაშვილები არიან, მამა განთავისუფლეს. და იმიტომ რომ მთელი პრობლემა რამ შექმნა, ჯერ ეს ერთი მათ მოუკანონო დაკავებამ, შემდეგ სასამართლო პროცესმა, რომელზეც ადვოკატებიც კი არ შეუშვეს და რა თქმა უნდა სხვა არავინ არ შეუშვეს. სასჯელმა, რომელიც გამოუტანეს, 45 დღე მიუსაჯეს ადამიანს, რომელიც კადრებშიც კი ჩანს, რომ აშველებს. კადრებში ჩანს ღიად, ნათლად, სრულიად, ხილულად, რომ აშველებს. ხო, აი სხვა რამე მიზანი მიმართული ხმედება. იმ ადამიანებს მერეთში და საერთოდ უბატონო ხმარობის არ გაუწია ბიძინაშვილისთვის და სხვა თანამდებობის პირებისთვის. არის თუ არა ეს მონაწილეობა? ხელისუფლების კონკრეტული ხმედება, რომ გამოიწვიოს ძალი ხელისუფლება იბრძვის იმისთვის, რომ ქვეყანაში მოხდეს დესტაბილიზაცია, გამოაცხადოს საგანგებო მდგომარეობა და ყველაფერი ამით დაამთავროს, მერე დაიჭიროს ბევრი ადამიანი და მორჩეს. ხელისუფლებამ კარგად დაინახა, რომ ქართულ ოცნებას ვერ გააჩერებს. მან დაინახა მზარდი პოპულარობა, დაინახა მზარდი მხარდამჭერა და დაინახა სხვა რამე, რამაც ყველაზე მეტად შეაშფოთა, რომ ხალხი კამერებთან ალაპარაკდა. მან დაინახა, რომ აი ხა მთელი ეს კამპანია, მოდით იმ საკითხზეც ორი სიტყვა ვთქვათ, ხო? რომ თურმე ჩვენ პოლიციელების მოსყიდვით ვარ დაკავებული. მთელი ეს კამპანია რა შეჭირდებათ? რა შეჭირდებათ? ერთადერთი მიზანსემსახურება, ხო? რომ გადაფარონ ამბავი იმის შესახებ, რომ სინამდვილეში არავინ არავის არ ყიდულობს. სინამდვილეში პოლიციელების საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი მოდის და ამბებს გვიყვება. რითი უნდა იყიდოთ ყველა აღარში დაადგენებული? ხო, ეგეც ამბობს, სადაც გუშინ ძალიან საინტერესო დღე იყო მაგ თვალსაზრისით, იმიტომ რომ დილა დაიწყო, მე რომ გავიღვიძე დილის პირველი ინფორმაცია, რაც წავიკითხე, იყო რომ თურმე თელავში ვიღაც მამაკაცმა ისაუბრა, რომ ჩემთან ქართული ოცნების აქტივისტები იყვნენ და ხუთი ლარი შემომთავაზეს ჩემი ხმის სანაცვლოდ. შუა დღეზე სხვა ადამიანი გამოჩნდა, რომელმაც თქვა, რომ 10 ლარი შემომთავაზესო. მოგვიანებით კონტროლის პალატამ გაავრცელა განცხადება, რომ თურმე 16000 ლარად გვიყიდია ერთი ხმა. როდესაც ფონდმა ქართულ თურმე ვიღაცას გადაურიცხა 16000 ლარი, რაც ჩაითვალა იმათ, რომ ამ ადამიანის მოსყიდვა გვინდოდა.
Uçak bugünlüğü anasını çemtkavası bir de birim tutkat. Zaten onda çoğu nam tamasya olas araba birer. Çeşitli timitler meskek ana imza uprometat gülkas. Üdre mat tarma udgeniyat. Da arda uşup timasrom. Sakartolu ki devlet xodat gecim gansa stilistin aşerat. Amtla biz gana olubaşı konda. Da mevru imitomram sabedniyat koalisya kartolu tutamış. Katsilim tuprost stabilnuri psikikis. Da uprom ağal intelektis adamiyane bir arya. Da sana misin iramiz moy fikre ben çoğu zustat uçit. Rasap ireben de rogorap ireben. Da koltu zat goks sami otki alter. Ertik ilkhanat idetine romiz bir de bir avukatir de bağman bas, topsa şehir bat körayme informasya konudet bol olur ki rizgam olur başı stabil olur adıksa da bu informasya rom sapat imro adgilip şey, agar atlıya agar informasya, agar şedis erilebi, agar şedis gazetebi presa asa şimdek. Es rame ragatsa xdeba im sapat imro başı. Ay sonra pas me es sakmiya romiz kargat vitod. Ay mi tonge kitxebi. Da qvela seriozuli politikuri protsesis dros es xdebot. İkizalebodda sapatim röyevşi presiz şetana, problemi suknudun radios mosmenaze, imdros rodesat garet politikuri temperatura izdebod. Telefonit laparaki saşolle basa zarazlevin, Gustavus Mekas. Es xolultus ese iqo da, amaşi gasakuli araperi araris, rogorski garet politikuri temperatura matolobs da, realuri politikuri konkurentsia izqeba, sapatim röyevşi es problemi. Xo, xo araris amtsvteloba, isev da isev, vtkvat, isev xmebis gamotana, isev dazaleba amtsapatim röyevze da ase shemde. Es, ki, es satkvonda ikneba, tumtsa amas presis sakitqos an aranairi kavshiri ara aks, amtsukharot, rodesats adamiani tsixeshia, mazze zegavlenis მოხდენის ბევრი საშუალება აქვს ხელისუფლებას თუკი ის გაბოროტებულია და ყველაფერზე წამსვლელია. არის დაწყებული დენზე შეერთებიდან და დამთავრებული უამრავი მეთოდი იციან იმ ადამიანებმა ვინც ღირსი განსაკუთრებულ სამინისტროში არიან ჩარჩენილები ძველი რეჟიმიდან არც ახლები აკლებენ, მაგრამ ისინი განსაკუთრებით იმად განსაკუთრებით კარგად იციან ეს მეთოდები. აი საპოლიციის ქმედებები იქნებოდ მერეჩი, იქნებოდ დღეს აფრიკაში, იქნებოდ ზოგადად. რა შეიძლება ითქვას? დგანან ყველას ყველას ახსოვს როგორია პოლიცია, როდესაც ქუჩაში თუნდაც შემთხვევით ვიღაცა წაკინკლავდება მაშინათვე გაჩნდებიან და ისე არიგებენ ამ ვადებს თვითონ არა. რა თქმა უნდა, ყველას კარგად გვახსოვს, ყველამ კარგად ვიცით როგორ იქცევა პოლიცია, როდესაც დაინტერესებულია, არც ისტრაფიაკლიაც და არც ადეკვატურობა, მაგრამ ეს არის პოლიტიკური პოლიცია. Და მისი მთავარი ნიშნები სწორედ ამ მოქმედებებში ჩანს, როდესაც არის ხელჩართული ჩხუბი, პოლიციან საერთოდ მოდის, ან განზადგას და უყურებს სეირს. თვითონ კინოს უყურებს. ეს ხო ჩაოლებრივი ამბავია, ტიპიური მახასიათებელი პოლიციის, რომელიც არის პოლიტიკურად მოტივირებული. ჩვენ არა ყავს პოლიცია, ჩვენ ყავს პოლიტიკური ჟანდარმერია, რომელიც მიშა მიშას ყვირის. ჩვენ ხო ეს ვნახეთ? ეს ხო მოგონილი არ არის? ჩვენ ყავს პოლიცია, რომელიც ერთი კაცის ინტერესებს ემსახურება, რომელსაც შეუძლია საჯაროდ ყველას თანდასწრებით ჩართულ კამერებზე მიშა მიშა იძახოს. ამიტომ რაზე ვლაპარაკობთ, რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს, რომ ეს პოლიციელები ამ მრჩევლს დაიცავენ საარჩევნო უბნებზე, თავს გაწირავენ რომელიმე არა ნიშას მხარდამჭერის, მაგრამ ეს აღარ არის მასიური და ამას შეაშინა ზუსტად სააკაშვილი. ეს აღარ არის მასიური. პოლიციიდან, პოლიციაშიც მუშაობენ ჩვეულებრივი ქართველები, რომელსაც ჩვეულებრივი ოჯახები აქვთ, შვილები ყავთ და რომელსაც ისევე აწუხებთ ამ ქვეყნის მომავალი, როგორც მე და თქვენ. და ამიტომ ესე მარტივად აღარ არის მასაქმე, მაგრამ ზუსტად იციან, აი პოლიცია ზუსტად ის უწყება, სადაც სწორედ ერთი ასანთის გაკვრა უნდა იმისათვის, რომ უცბად მოხდეს ლოიალობის ცვლილება ქვეყნის სასარგებლოდ, პოლიტიკური ძალიდან ქვეყნის სასარგებლოდ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად ძალიან სწრაფად მოხდება. ძალიან დიდი მადლობა, თინა ხიდაშევი იყო ჩვენი სტუმარი.